ზუსტად ერთი კვირის წინ ისრაელმა განახორციელა ძალიან ეფექტური, ელვისებული, კომბინირებული დარტყმა ირანის ტერიტორიაზე, როგორც თავის შეიარაღებული ძალების, საჰაერო ძალების მეშვეობით, ასევე შიგნით ირანის ტერიტორიაზე წლების განმავლობაში მომზადებული აგენტურული ქსელის და სხვა შესაძლებლობების და ინსტრუმენტების კომბინირებული დარტყმის შედეგად მართლაც პირველი 2-3 დღე ჩვენ ხედავდით ისრაელის ტოტალურ უპირატესობას, ისრაელის ტოტალურ რაღაც გამარჯვებულ მხარეს. მოდი ჩამოვთვალოთ პირველი დღის დარტყმება რა შედეგები დადო. პირველი წყობრიდან გამოიყვანა ისრაელის ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვა, ანუ როგორც ერთიანი სისტემა რაღაც პერიოდი არ მუშაობდა ირანის ჰაერსაწინააღმდეგო წყობრიდან იყო გამოსული ერთი. გენშტაბის, აი უმაღლესი ესე თქვათ, თანამდებობის პირების ლიკვიდაცია მოხდა. მოხდა მთელი რიგი სამხედრო ინფრასტრუქტურის დაბომბვა, მათ შორის ბირთვული ობიექტების მიწის ზედა ინფრასტრუქტურის განადგურება და არაერთი სარაკეტო სისტემის წყობრიდან გამოყვანა. ანუ პირველ დღეებში მართლა შთამბეჭდავი შედეგი იყო. კი ბატონო. და აი ცალსახად დომინირებდა ისრაელის პოზიცია საინფორმაციო ველზე. აი ისრაელის მიერ დადებული კადრები, როგორ ანადგურებენ, როგორ ბომბავენ სხვადასხვა ირანის შეიარაღებას, სამხედრო ობიექტს, აი მაგით იყო გატენილი ინტერნეტი. და ისეთი სურათი იყო, რომ ირანს პრინციპში პასუხისგაცემაც არ შეუძლია. ისეთი სურათი შეიქმნა, რომ აი ირანი ეს ყოფილა თურმე რაღაცა ზედმეტად გაბერილი ძალა, რომელიც თიხის ფეხებზე დგას და ალბათ ისრაელი ასე რომ თუ გააგრძელებს, ირანი ჩამოიშლება. მათ შორის იყო მცდელობა, რომ შიგნიდან მოხდარიყო დესტაბილიზაცია, პოლიტიკური განცხადებები კეთდებოდა უშუალოდ ისრაელის ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ დროა ეხლა ირანის მოსახლეობამ და ირანის ხალხმა მოიშოროს ეს მოძულებული აიათოლების რეჟიმი და დამყარდება რაღაც ნათელი დემოკრატიული, რაც თავარია ისრაელის მიმართ კეთილგანწყობილი და კეთილმეზობლური ახალი ირანი. აი შორის შახის მემკვიდრეც ხო ეგეთი პერსონაჟია საინტერესო, რომელიც დასავლეთში ცხოვრობს, მანაც სასტრაფოდ ვიდეო ჩაწერა, არ ვიცი, ალბათ მიფიქრეს რომ დრო იყო შესაბამისი, სხვათა შორის მოუწოდეს ირანში მცხოვრებ სხვადასხვა რელიგიურ თუ ეთნიკურ ჯგუფებს, რომ ეხლა არის დრო აჯანყებისთვის, ეხლა არის დრო წინააღმდეგობის გაწევისთვის და სხვათა შორის არა მარტო ისრაელის მხრიდან შეიმჩნეოდა ეს ერთგვარი საინფორმაციო ტრიუმფი და ერთგვარი ეიფორია. აი ტრამპის ამერიკის შეერთებული შტატების სოციალურ ქსელებსაც თუ მაგ დღეებში თუ შევხედავდით, აი შევატყობდით რა სისტრაფით და რა ინტენსივობით ასევე ძალიან ტრიუმფალურ რაღაც განცხადებებს და ტექსტებს წერდა დონალდ ტრამპი. არანაირი მოლაპარაკებები, მხოლოდ კაპიტულაცია. აი რაღაც მეორე თუ მესამე დღეს ეგეთი მოკლე ტვიტი დადო დონალდ ტრამპი. თუმცა სადღაც აი წინა გადაცემას, აი ჩვენ რო ქონდა წინა გადაცემა 4 შაბათს უკვე იყო ერთგვარი ნიშნები, როგორც კი მათ შორის თავად ირანმა დაიწყო საპასუხო დარტყმების მიყენება და როგორც კი უკვე შესამჩნევი იყო, რომ ისრაელის მხრიდან ირანის ტერიტორიაზე აი დარტყმების ინტენსივობა კლებულობს და დღეს მაგალითად აი მე ხა მთელი დღის განმავლობაში შეგნებულად ვეძებდი ისრაელის მხრიდან რამე დადებულ ინფორმაციას, ან ვიდეო მასალას, ან კადრებს,
ირანის ტერიტორიაზე, ხო? ანუ რა დარტყმების მიყენება მიმდინარეობდა. დაიდო მცირე რა. ძალიან თიძე ჩამოსათვლელი ვიდეოები ვნახე. მან ბოდიში ჩაგეჭრები, რომ ორივე მხარის სამხედრო ცენზურა აქტიურად მოქმედებს, ამიტომ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ხა რაც დაიდო მარტო ეგ მოხდა, შეიძლება მეტი დაბომბეს. არა, უყურე რაშია საქმე. ისრაელი მათ შორის პირველ დღეებში დებდა ვიდეო მასალას, რომელიც თავად მათ მიერ იყო მაგაში მართალი ხარ აბსოლუტურად. გადაღებული დრონების მეშვეობით, გადაღებული თანამგზავრების მეშვეობით. ან თვითონ აჩვენებდნენ მათი დრონი უღებდა როგორ აფეთქებდნენ. ან ობიექტური კონტროლის საშუალებების მიერ გადაღებულ კადრებს თავად ავრცელებდნენ. მე იმას კი არ ვამბობ, აი ვიღაცა ირანელი რო რაღაც მოქალაქე რო იღებს რაღაცა კვამს ან აფეთქებას. არა, მე ვამბობ ის უშუალოდ ისრაელი რასაც დებდა. მე ეგეთ კადრებზე მაქვს ხადია საუბარი. და ძალიან ცოტა დაიდო. ეგეთი კადრები მე მაგალითად ერთი დილით ნახე. მეტი არ დადებულ. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ირანის მხრიდან, კიდე ერთი ფაქტი გამახსენდა. თუ პირველ 3 დღეში ჩვენ ერთმანეთის მიყოლებით ვიგებდით, რომ აი ეს ხელმძღვანელი ლიკვიდირებულ იქნა, ისლამური რესპუბლიკური გვარდიის ეს ლიდერშიპი განადგურდა, ეს ანუ მაღალჩინოსნების ლიკვიდაციის ამბები, რომ აი ლამის ყოველდღიურად ამის შესახებ ინფორმაცია ვრცელდებოდა, უკვე ბოლო 2 დღეა არაფერს ამის შესახებ არ ვიგებთ. ფაქტია, ხო რო ყოფილიყო გაავრცელებდნენ, ხო არ თვითონ ხო არ იმას იზავდნენ, ხო? თვითონ ამ საინფორმაციო ომის პარკლებში ცხადია, გიჟები ხო არ არიან თავი დაიზიან, ხო დადებენ ხა. დადებენ, ხო. ანუ რო შევაჯამოთ ეხა ისრაელის მხრიდან რა სურათიც ჩდება, რომ ინტენსივობა ისრაელის ზემოქმედების ირანის ტერიტორიაზე აშკარად იკლო, მათ შორის აი ობიექტური კონტროლის მექანიზმები, ანუ ვიდეო მასალებითაც რომ ვიხემძღვანელოთ, რასაც ისრაელი დებს თავად. განუზომლად ცოტა ინფორმაცია ვრცელდება, ეს ერთი. მეორე, საერთოდ არ ისმის ინფორმაცია იმის შესახებ, ვინ იქნა ლიკვიდირებული ირანის ხელმძღვანელობიდან. აი ეს ბოლო 2-3 დღე პრაქტიკულად აღარაფერი არ ისმის. და ეხლა რაც შეეხება და კიდევ ერთი ფაქტი ხო გამახსენდა. ძირითადად ისრაელი დარტყმებს აყენებს ირანის დასავლეთით ან მაქსიმუმ ცენტრალურ რეგიონში მდებარე ობიექტებს. არაფერი არ გვესმის იმის შესახებ, რა ხდება ირანის აღმოსავლეთით. რაც იმაზე მეტყველებს, რომ დიდი ალბათობით და ეს გარკვეული ტექნიკური საშუალებებითაც მტკიცდება, ანუ ისრაელს რა შესაძლებლობები, რა სამხედრო შესაძლებლობებიც აქვს, ეგ შესაძლებლობები არ აძლევს საშუალებას ისრაელის შეიარაღებულ ძალებს, რომ ირანის მთელ ტერიტორიაზე ეფექტური დარტყმები განახორციელოს. ეს არის ისრაელის მხრიდან არსებული მოცემულობა. ეხლა მოდი გადავიდეთ ირანის მხრიდან რა ისმის და რაზე შეიძლება გარკვეული დასკვნები გამოვიტანოთ. თუ პირველ დღეებში ირანი რამოდენიმე ათეულ სარაკეტო დარტყმას, სარაკეტო ბალისტიკურ რაკეტას უშვებდა ისრაელის მიმართულებით, დიდწილად როგორც ხვდები, ქაოტურად და ერთგვარი რაღაცა შოკური მომენტიც იგრძნობოდა ალბათ უბრალოდ აი თავდასხმაზე თავდასხმით პასუხობდნენ, რომელიც დიდწილად არ იყო გათვლილი, არ იყო კონკრეტულად დაგეგმილი და შესაბამისად ეფექტურობაც ბევრად ნაკლები იყო. მაგალითად პირველ დღეს თუ ისროლეს 50 ბალისტიკური რაკეტა ისრაელის მიმართულებით, 90% ამ ბალისტიკური რაკეტების ისრაელის საჰაერო თავდაცვამ ჩამოაგდო გადაჭრა. შემდეგ დღეებში ჩვენ ვხედავთ ირანის ბალისტიკური რაკეტების მასშტაბის კლებას, ანუ უფრო ნაკლები რაკეტების გასროლა მიმდინარეობს, მაგრამ სამაგიეროდ მიზანში უფრო ხდება. მე ბოდიში ჩვენ თან, როდესაც ამ ინფორმაციას ვაჟღერებთ, პატივცემულო მაყურებლებო,
ჩვენ აქ ვეყრდნობით ისრაელის მონაცემებს, ანუ ისრაელი რო ამბობს, რომ ამდენი გვესროლეს, მაგას ანუ ვინმემ რო არ ჩათვალოს, რომ ირანის პროპაგანდას ვიყენებთ, მაგრამ არა, პირიქით ეს არა, ისრაელი ირანი არც ავრცელებს რა. ხო და მაგას ანუ ვინმემ რო ჩათვალოს, რომ ირანმა დაიწყო იმის ლაპარაკი, რომ ჩვენი რაკეტები უფრო ეფექტურად ხდება და რაღაც. არა, ეს არის ისრაელი რო ამბობდა, რომ ამდენი გვესროლეს და ამდენი ჩამოვაგდეთ და ეხლა რასაც ამბობს, მაგისი ანალიზით მეტიც რაც საკუთარ თავზე თუ ერთი მხარე ამბობს, რომ ამდენი მესროლეს და ამდენი ჩამოვაგდე, ეგ ხო უფრო სანდო არის, ვიდრე სხვა რო ამბობს. არა, ეგ სანდო კი არ არის, ეგ შეიძლება დამახინჯებულია მეორე მიმართულებით, ან სინამდვილეში შეიძლება მეტი გაარკვეს, ხო, ეგეც არ ვიცით და დიდი ალბათობით შელამაზებული ინფორმაცია ისრაელის სასარგებლოდ, მაგრამ აგერ გთავაზობთ გრაფიკს, რომელიც ისრაელის მედიის მიერ არის გავრცელებული სარაკეტო დარტყმების რაოდენობის მიხედვით. დროების მიხედვით არის 13-დან 19 ივნისამდე. ხო და აი ხედავთ, რომ პირველ დღეებში ეს არის აი საათების მიხედვით, აი ზალპი ერთ ზალპში იყო 50 რაკეტა ზალპი და 5 მოხვდა დანარჩენი, ნუ ეს ისრაელის იმის მიხედვით, მედიის მიხედვით, ანუ ისრაელის ინფორმაციის მიხედვით არის. შეიძლება სინამდვილეში მეტი გაძვრა და ну ეს არ არის თლად ობიექტური არ არის ობიექტური სახელმწიფო თვითონ იტყვის რომ უკეთესად ნაკლები ჩამოვა მაგრამ ისინიც კი ამბობენ რომ 10% ახერხებდა გაღწევას მათ თავდაცვაში და დანარჩენ 90%-ს ყრიდნენ პირველ მონაკვეთში. შემდეგ ხედავთ რომ გასროლილი ირანული რაკეტების რაოდენობა კლებულობს ნიშნულოვნად, მაგრამ ეფექტურობის მასშტაბი იზრდება. აი მაგალითად 17 ივნისს ისროლეს 20 რაკეტა და 20 რაკეტიდან გავიდა 6 არის 20-ის 30%. შემდეგ ნუ აქ 15-დან 0 გავიდა 18-ში, მაგრამ აგერ 19 ივნისს ან გუშინ 25 გასროლილი რაკეტიდან გავიდა 4, ეს არის დაახლოებით 15-16%. ანუ თუ მანამდე როგორც ისრაელი ამბობდა ეს შეიძლება საეჭვვა და რეალობას არასახავდეს, ანუ სინამდვილეში მეტი იყო გაღწევა ალბათ, იმიტომ რომ ყოველთვის თავის სასარგებლოდ ამბობს ყველა მხარე. მაგრამ როგორც ისრაელი ამბობდა ადრე გადიოდა 10%, ეხლა გადის 15-30% რაღაც მომენტი. დავაშუალოთ 20%. ხო, ეხლა ეს შეგვიძლია ჩავკეცოთ. ეხლა როგორ რაღაცა დღევანდელ გასროლებში კიდე უფრო მაღალი რაოდენობა იყო მოხვედრების, ანუ დღეს დაფიქსირდა. ერთი გაისროლეს და ის რაღაც მომენტში, მაგრამ ერთი კი არ გაისროლეს, დღის განმავლობაში ბევრი მოხვედრა იყო, მაგრამ რაღაც მომენტში ერთ-ერთ მომენტში გასროლა იყო, ერთი გასროლიდან ერთი მოხვდა. ამიტომ როგორ ჩანს ეფექტურობა მეტნაკლებად აუღო ირანმაც, სად უფრო ეფექტურად, რა ტიპის რაკეტები უფრო ეფექტურად. შეიძლება დაიწყო გამოყენება უფრო მაღალტექნოლოგიური და რთულად მოსაგერიებელი ტიპის რაკეტებისაც, მაგალითად ჰიპერბგერითი რაკეტების უფრო ხშირი გამოყენება დაიწყო, ეგეც არ ვიცით. შეიძლება ისრაელის საერთაშორისო თავდაცვის მათ შორის დეფიციტი იქნება უკვე და უფრო ესეთი სიფრთხილით იყენებს ეკონომიურ რეჟიმზე გადავიდა. ოღონდ ეკონომიურ რეჟიმი როგორი მომენტია, იცით? აი ხა ჩვენ რა კადრებიც ვაჩვენეთ. ქალაქის ცენტრი რო იბომბება, აი ხა მან რამდენად ეკონომიური რეჟიმია, ეგეც ცოტა შორის დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ სარაკეტო დარტყმა მიაყენეს ერთ-ერთ IT ტექნოლოგიების კომპანიას ისრაელში, რომელიც სამხედრო სექტორთან თანამშრომლობს, რომელიც მნიშვნელოვანი კომპანია ამ კუთხით და ნუ ეხლა ეს რამდენად თანამშრომლობს, ალბათ თანამშრომლობს, ყველაფერი თანამშრომლობს, რაც ჭირდება სამხედროებს, მაგრამ მიაყენეს ასეთ კომპანიასთან, ეგრე არ არის, რომ ტკივნეულ დარტყმებსაც მეტნაკლებად ვერ ახერხებენ და ვერ აყენებენ, მაგრამ ცხადია ეს შორს არის იმისგან ისრაელის გაუბათილონის უპირატესობა. არა, რა თქმა უნდა, ისრაელის მაღალჩინოსნებიდან არავინ არ გაუნადგურებია ირანს, აქ ვერ ვიტყვით, რომ რაღაცა პარიტეტთან ახლოსაც არის რამე, უბრალოდ როდესაც ისრაელის სპეცსამსახურების ერთ-ერთი ობიექტი იბომბება, როდესაც
ბენ-გურიონის სახელობის აეროპორტი იბომბება, როდესაც პორტი იბომბება, პორტი, ის ნავთობ ინფრასტრუქტურა, ქალაქის ცენტრში საოფისე შენობები, სადაც IT კომპანიებია, სამხედრო სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ისრაელის სამხედრო მრეწველობის ეს არის კომპანია არის ვართ გამახსენე. სხვათა შორის აი რო გამახსენდება სხვათა შორის რაფაელი ხო მაგის დაბომბვა მაგის ობიექტების დაბომბვა მოკლედ ისრაელის ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა გადალახული არის და ორივე მხარე იღებს დაზიანებებს. აი ეგ უკვე ფაქტია. ნეთანიაჰუს განცხადებით ეს ალ-ჯაზირა იუწყება რომ ნეთანიაჰუს განცხადებით ირანს ჯერ კიდევ აქვს 28,000 ბალისტიკური რაკეტა. არ ვიცი რამდენად რეალური ციფრია, მაგრამ ადრე სხვა ციფრებს საუბრობ და გადაჭარბება. მე როგორც გამიგია, იმიტომ რომ ნეთანიაჰუ ხო ანუ ადრე ისრაელის მხარე საუბრობდა 2000, 3000 წარმოუდგენელი მაგდენი ბალისტიკური რაკეტა უბრალოდ. შეიძლება რაკეტა აქვს, სხვა რა ვიცი, რა რაკეტაზე, ბალისტიკური რაკეტა მაგდენი რუსეთს არა აქვს. შეიძლება უბრალოდ რაკეტა აქვს, მაგრამ არ ვიცი. მოდი ალ-ჯაზირას ეგ ინფორმაცია დავტოვოთ. მე რა მაინტერესებს? ცი, ანუ ეხლა გასაგებია რომ ირანის მიტანილი იერიში არ არის ისეთი ეფექტური, მაგრამ მან ცოტა სხვა რაღაცა. ირანი თუ აი დაუშვათ ატომური იარაღს ქმნის, ხო, და რაკეტები გარკვეული რაოდენობა აღწევს მიზანს, ეგ არის სინამდვილეში მთელი პრობლემა. მან ხო ის პრობლემა იმაში არ მდგომარეობს, რომ კონკრეტულად რაღაცა რაკეტამ გააღწია თუ არა, ზუსტი მიზანს მიაღწია თუ არა. მან ხო პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ირანის რაკეტას შეუძლია რომ ისრაელის ტერიტორიას მიაღწიოს და თუ ატომური იარაღი აქვს უკვე ირანს, ეგ უკვე ნიშნავს რომ ან გაუჩნდება. აი ატომური იარაღი აქვს ირანს, ეხა მაგაზე არის ძალიან კაი ხუმრობა, რომ ირანს რატო ესხმით თავს და ატომური იარაღი აქვს და კაი და მაშინ რუსეთს რატო არ ესხმით თავს და გიჟი ხო არა ხარ ატომური იარაღი აქვს, ხო ანუ სინამდვილეში მაგით ირკვევა რომ ეხლა ჯერ არა აქვს. ეხლა არა აქვს. რომ კონდეს ესეთ სიტუაცია არ იქნება. ხო, მე მაგას ვამბობ, რომ ირანზე იერიში ხო მაგითო წამოიწყო, რომ მოუსპონ ეგ შესაძლებლობა, რომ შექმნან ატომური იარაღი და ეხლა თავარი ამ კონფლიქტის კონტექსტი მდგომარეობს იმაში, რომ მოუსპობენ მას ამ შესაძლებლობას თუ ვერ მოუსპობენ. თუ ვერ მოუსპეს, ხო? მაშინ ეს ისრაელის რკინის გუმბათი საერთოდ სხვა კონტექსტშია განსახილველი, იმიტომ რომ თავარი ამ შემთხვევაში არის მართლა სწრაფი შედეგი ჭირდება ისრაელის მხარეს იმისთვის, რომ ირანში ან შეიცვალოს მთავრობა, ან იმდენად გაუნადგურდეს ინფრასტრუქტურა, რომ ვეღარ ქმნის ატომური იარაღი.